ნაციონალური მოძრაობის მორიგი პერფორმანსი აჭარის უმაღლესი საბჭოს ხდომაზე დღეს ხმაური იყო. ქუჩიდან ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლეს საკანონმდებლო ორგანოში შესული რადიკალების მთავარი მიზანი კვლავ დესტრუქციის მოწყობა აღმოჩნდა. Შუთიანი აქციების და ბოიკოტის შემდეგ ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებს მართულმა გუნდმა ის განცხადებები და ქმედებები შეახსენა, რომლებსაც სააკაშვილის თანამოაზრეები მთელი ამ ხნის განმავლობაში აკეთებდნენ. ხდომა ურთიერთბრალდებების ფონზე წარიმართა. Აჭარის უმაღლეს საბჭოში დღეს პოლიტიკური პერფორმანსებით დატვირთული დღე იყო. ნაციონალურმა მოძრაობამ ქუჩის კარვებიდან აჭარის უმაღლესი საბჭოს დეპუტატთა სავარძლებში გადაინაცვლა. პარტიას, რომელსაც კოლეგები არჩევნებიდან დღემდე შენობაში ელოდნენ, განმარტებების გაკეთება იმ ბრალდებებზე მოუწია, რომელსაც აქამდე მართულ გუნდს მხოლოდ ქუჩიდან უთვლიდა. დღეს ჩვენ პოლიტიკურ ცხოვრებაში არის ყველაზე სამარცხვინო დღე და თქვენ ეს კარგად იცით. იმ წუთიდან რაც ამ უმაღლეს საბჭოში ფეხი შემოდგით, თქვენი პოლიტიკური სიტყვის და მოქმედების წონა აი ამ ფარატინა ქახალდის ფასის და წონის ტოლია. მე ვიმუშაო იმ უმაღლეს საბჭოში, სადაც უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარის მოადგილეობიდან თითქმის ერთხმად გადაყენებული კაცი განათლებას ადარა კულტურას ხელმძღვანელობს, ჩემთვის პირადად ეს არის ტრაგედია. პუში კი არა, ბომბი რო შემოიტანოს, მისი მოწინააღმდეგე ვიქნები. აჭარის უმაღლეს საბჭოში საკანონმდებლო საქმიანობის დაწყება ნაციონალური მოძრაობის წევრებმა აჭარაში მას შემდეგ გადაწყვიტეს, რაც თბილისში ცენტრალურმა ოფისმა ბოიკოტის თაობაზე გადაწყვეტილება შეცვალა. თუმცა მანამდე იყო გრძელი შვიდი თვე, როცა კოლეგებს ყოველ დილით საკანონმდებლო ორგანოში შეურაცხყოფის გარეშე არუშვებდნენ. მეტიც იქიდან გამოსულებს ასეც ხვდებოდნენ. უხერხულად სანახავი კადრები მედიაში სულ ახლახან 25 იანვარს დაარქივდა. ირაკლი ჩავლეიშვილს, რომელიც გაერთიანებული ოპოზიციის რიგებში მათთან ერთად იდგა, შეურაცხყოფა მხოლოდ იმიტომ მიაყენეს, რომ ქუჩას საკანონმდებლო ორგანო არჩია. თუმცა ჩავლეიშვილის გვერდით დღეს თავადაც დასხდნენ. ეს აქტი ადრე უნდა მოხდარიყოს, ჯობს გვიან, ვიდრე არასდროს. იმედია ბაკიბუქობას თავს დაანებებენ, საქმეს შეუდგებიან. ნაციონალური მოძრაობის წევრებს აჭარაში გადაწყვეტილების შეცვლა არეუხერხულებათ. მეტიც დღეს თქვეს, რომ ჩავლეიშვილს არა ნაგავი, არამედ გაყალბებული ბიულეტინები დააყარეს. უმაღლეს საბჭოში შესვლის მიზეზად კი რიგ გარეშე არჩევნებისთვის მზადებას და მართველი გუნდისთვის უხერხულობის შექმნას ასახელებენ. ბოიკოტის რეჟიმში როდესაც შევედით, იყო სულ სხვა ვითარება. ახლა არის სულ სხვა მოცულობა. ჩვენი მუშაობა მიმართული იქნება იქეთკენ, რომ დავარწმუნოთ მოსახლეობა, განვმარტოთ ის თუ რა გზით და რა წესით შეიძლება შეიცვალოს ეს ხელისუფლება. ბატონმა ჩავლეიშვილმა არა თუ ჩვენ ადამიანებს, რომელთა ერთ-ერთად სიაში იყო და ჩვენ კარვებში ღამეს ვათევდით, მაშინ თავისუფლების კვარტალში გვიღალატა, არამედ საკუთარ პარტიასაც უღალატა, რომელიც დამფუძნებელიც იყო და ეს არაფერია თუ არა ზურგში დანის ჩაცემა, ხო? ვინმე თუ შევა, ეს არ იქნება ოპოზიციონერი და ეს არ იქნება დეპუტატი, ეს იქნება პუფი. პარტიის ლიდერის მიერ სულ რამდენიმე თვის წინ გაკეთებული ეს განცხადება საკანონმდებლო ორგანოში შესულ ნაციონალურ მოძრაობას დღეს ასე შეახსენეს. ეს არის თქვენი სახე, ეს მეთქვეთის არ მეთქვია. ამიტომ ეს გაგადა თქვენივე პარტიის თავმჯდომარე. ქართული ოცნების აჭარის წარმომადგენლები ამბობენ, რომ ნაციონალური მოძრაობის შესვლა საკანონმდებლო ორგანოს დღის წესრიგს და გეგმებს ვერ შეცვლის. ძალიან მნიშვნელოვანია ოპონირება დემოკრატიული განვითარებისთვის, მაგრამ ჩვენ ვერ ვხედავთ ჯერჯერობით საგნობრივ ოპონირებას. ეს არის შოუ, რომელსაც ტემპერატურის გაღრმავების და გაძლიერების მიზანია. აჭარის უმაღლესი საბჭოს არჩევნები საპარლამენტო არჩევნებთან ერთად ჩატარდა. ბარიერი ორმა პარტიამ გადალახა. 14 მანდატი აქვს ქართულ ოცნებას, 7 კი გაერთიანებულ ოპოზიციას.